ახალ ციკლში რამოდენი მე ახალგაზრდა და გადავწყვიტეთ, რომ მიგვეღო მონაწილეობა ამ ხანძრის კერების ჩაქრობაში, მაგრამ სამწუხაროდ ადგილზე მისულებს დაგხვდა ისეთი სიტუაცია, რომ მთელი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები შესულები იყვნენ ჩასაქრობა და რთული რელიეფის გამო ჩვენ უარი გვითხრეს ადგილზე მონაწილეობის მისაღებად. ამჯერად უბრალოდ დავუტანეთ ადგილზე წყალი, პური და საკვები პროდუქტები, მოინიშნეს ჩვენი საკონტაქტო ინფორმაცია და დახმარების საჭიროების შემთხვევაში აუცილებლად დაგვიკავშირდებიან. და რა თქმა უნდა, ჩვენც ჩვენი ძალებით მივეშველებით და დავეხმარებით დაუდგებით გვერდით. მანამდე გამოქვეყნებული გვაქვს ანგარიშის ნომრები, სადაც შეუძლია ნებისმიერს ჩარიცხოს თანხები და ამ თანხებით, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ მივაწვდით წყალს და საკვებ პროდუქტებს იქ მყოფ ადამიანებს. Thank you.